ლაზერზე უნდა ჯალიდე. ხო, მოკლედ ლაზერზე მივდივარ. ეხა მესამეჯერ ვიკეთებ, ნიკოსთან მივდივარ სალონში, ბეირიჯზე. ისეთი მძიმე მდგომარეობა მქონდა ტანზე. ეხლა ბევრად უფრო კარგად გამოიყურება, მოკლედ ეს ჩემი ცოტა ამინდია ცუდი. მანქანა რა თქმა უნდა ყავს დაყენებული. წვიმა მოუმატა, oh my god. მესამეჯერ ვიკეთებ უკვე ნიკოსთან მივდივარ სალონში. ძალიან კარგი შედეგი მაქვს, გადასარევად. გაჩვენებთ ამ სალონს სადაც არის და ნიკოსაც გაჩვენებთ, იცნობთ, მაგრამ მაინც. კაი ამინდია ძალიან. ერთი დღე ვისვენებთ ხოლმე სულ რა სამსახურის კონჩი. ნუ ძირითადად ეგრეა ყველა რა, ვინც ემიგრაციაში ცხოვრობს და იმ ერთ დღესაც ვანდომებთ იმისთვის, რომ ცოტა რაღაცა მოვწესრიგდეთ ხო, წვერი გავიკეთოთ თუ რაღაცა. გუშინ მე და ერთ ჩემ მეგობარ ვლაპარაკობდით და ანუ იმ დასკვნამდე მივედით, რომ ამ დასვენების დღეს რო ვიყენებთ იმისთვის, რომ მოვწესრიგდეთ, ანუ ვიყენებთ იმისთვის, რომ ვიკეთებთ იმისთვის, რომ ისევე მერე ჩვენს სამსახურში გამოვიყურებოდეთ კარგად. ლაზერის გარდა კიდევ უნდა გავიკეთო facial-ი, ასე ქვია. სახეზე გადაშგურგვა, გადაბრიალება. 3732 წლის რო ვართ, რო არ გვეტყობოდეს დიდად. ასე რომ ვინც ბრუკლინში ხართ და მიმდებარე ტერიტორიაზე, ბეირიჯზე მოდით ნიკოსთან, აქ არის 97 და მესამე სკვეთაზე, თითქმის მოვედით. ანუ მანქანა უნდა გავაჩერო ისე არა, უფრო შორს. 97 და მესამე სკვეთაზე ნიკაც იქ არის. აი, ნახე. ვიდეო. რას მიკეთებ დღეს? ლაზერი და ფეიშელი სახეზე. ისე მე ორჯერ გავიკეთე და სულ რამდენიმე ბუწი მაქვს დარჩენილი. იქ ვაფშე იქ რა, იღლიაში ვაფშე აღარ ამბობ. რას აკეთებ ნიკო? ვიმზადებით ლაზერისთვის. ამ ვიდეოში ჩავსვა ის ფოტო, სანამ პირველად გავიკეთებდი როგორი ვიყავი. მურა დათვი. ნიკო წვერი გაქვს კარგად. მერე ფეიშელი უნდა გამიკეთო, თუ რა ქვია მაგას? ხო, ფეიშელი, ჰაიდროფეიშელი. ანუ უშნო რო ვარ რომ ლამაზი ვიყო? არა, ანუ სახის წმენდასთან ერთად, ანუ გავაკეთებთ ლიფტინგის ამბავს და რაღაცებს, რა ეს ანუ კანი და რაღაც. ასე რო ავიდე. აქ ხო. და აი აქ რო კუ მაქვს შუბლზე. ცოტა აკნისკენ მიდრეკილი თუ არის კანი, მაგ შემთხვევაში ანუ red lights ვხმარობთ, ანუ თერაპიას დამამთავრებელს მოკლედ რა, ანუ წითელს ხილს და ამიტომ გავაკეთებთ ყველაფერს დღეს. რაღაცა ენაზე ლაპარაკობს, ვერ გავიგებ, მაგრამ მერე გაჩვენებთ. ანუ ეტაპობრივად ანუ აგიხსნით ან რა რას გავაკეთებთ. წამოვიდრანცე, ჩემი გუჩის თუ ბალენსიაგას სათვალეებით რა კარგად ჩანს აქედან ყველაფერი. მოზვერი! აუ! ეს ის სხივი არ იყო სხვა რაღაცა. აუ! ციფია! დრო შევაცხოთ არ შეიძლება? მე როგორც მურა დათვის ოჯახის წარმომადგენელი, რაჩა ლეჩხუმის მურა დათვის ოჯახის. ეს უკვე მესამე არის და შეგვიძლია რომ ცოტა გავზარდოთ და მაინც დავტესტოთ მოკლედ რა. ვაფშე ვერ ვგრძნობ. ტკივრეული არ არის ვაფშე, რო იცოდე. კანი გეტყობ, ანუ ხა 100%-დან რა 95% პირველივე იმაზე გაცვენა მოხდა. Yes. და მერე დავურთოთ შენი პირველი სურათი და აი ნახო კიდევ ესე რომ შენ რა გენაღვლება მე უნდა გამოვაჭერო თორე. ახლავე დავურთო, აი აქ გამოჩნდება როგორი ვიყავი რომ მოვედი. როგორი რაღაცანაირი ხარ. კიდე კაი ზუზები მომნიშნა და მინდა გიკეთო. რას მიკეთებ? კიდე რამე დარჩა რაც უნდა გამიკეთო? სახე ბოლოს და ეგ. თეონა რო არ არის? ფუჭხილს ვერ ვაკეთებ. ვერ არა, არ ვაკეთებ. თეონა ცუდი გოგო ხარ. ამ ვიდეოს თუ ნახავ, იცოდე.